და ჩვენ დარწმუნებულებად იმაში, რომ დღემდე ლაშქაროვა არის უკანონო პატიმრობაში. 4 თვენახევა არის მარტო მიდის ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვა. Прокуратура ცდილობს რაც შეიძლება დრო გაჩიმოს. არის მოწმეები იმისა, რომ ამბობენ ლაშქაროვას არავითარი იარაღი, არავითარი ნარკოტიკი მას არ ჰქონდა. დააგდეს იატაკზე, მიაყენენ ფიზიკური და ფსიქიური შეურაცხყოფა და ძალის გამოყენებით ჩაწენეს რა, რასაც ქვია, მანქანაში. კიდევ შიში გვაქვს იმის, რომ რახან ეს მოწმეები არის ბრალდების მხარე მარტო პოლიციელები, რომ აი არ მოხდეს სასამართლოზე ზეწოლა ამ პოლიციის მხრიდან, იმიტომ ყველა მოწმე არის პოლიციელი. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს კიდევ აი სახალხო დამცველს მიმართა და სახალხო დამცველმა მიმართა გენერალურ პროკურატურა, რომ დაინტერესებული იყო იმ პოლიციელების საქმე, რომლებიც აი პირდაპირი მნიშვნელობით მითითებას აძლევდნენ მოქალაქეებს, რომ გაეკეთებიათ ლაშქაროვას ლიკვიდაცია. ამის ჩანაწერები არსებობს, ამის მოწმეები არსებობს, მაგრამ რატომღაც დღემდე პროკურატურა დაინტერესებული არ არის ამ საქმით. აი ჩვენ ვფიქრობ, რომ აი ჯერ კიდევ ცხოვრობთ იმ ქვეყანაში, სადაც სამართალის შერჩევითი არ მოპატიმარია, იმიტომ რომ არავითარ დანაშაულ მას მისაც აბრალებენ არ ჩაუდენია. მაგრამ მაინტერესებს ამ პროცესის განმავლობაში, ეხლა უკვე როდესაც ჩვენი დასვის მოწმეების დაკითხვა იწყება, ექნება თუ არა აბოცმებთან შეკითხვა პროკურორს, რომელმაც საქმეში ჩადო წერილობის იმტკიცებულება, რომ არ მიაჩნია მას რაიმე მნიშვნელობის მქონე ამ ადამიანების მისმიერ დაკითხვა, რომ ისინი გამოკითხვის ოქმის შემდეგ ქცეულიყვნენ მოწმებად და ბრალდებას მიიღო. ანუ ბრალდების პოზიცია ესენი რა სიტყვიან არ მაინტერესებს. მე მყავს შემი მოწმეები და მე მიმაჩნია, რომ ამ კაცმა ჩაიდინა დანაშაული. ესე იგი, რა სიტყვიან ეს მოწმეები სასამართლოზე შემდეგ, როდესაც პროცესი დაიწყება, ჩვენ თვითონ სამართლის შეფლება არ აქვს. აინტერესებს ეს ექნება თუ არა პროკურორს შეკითხვა და საერთოდ რატომ გაჩნდა ამ გაუჩნდა ინტერესი თქვა და რატომ მას ვამს შეკითხვა და როგორ შეკითხვა.